Karamoz Datsvis Ministrma Samnagrelovshi Goçkadilis Kanyoni daatvaliera da bunebis vizitorta tsentris proekts gaitsno. Vizitorta tsentris mshenebloba mimdinare tsilis septembershi unda daitsos Goçkadilis Kanyoni sakartvelos datsuli territoriebis nuskhis akhlat shematebuli bunebis zegli atsinas tsari gatsvebi tsliuratis 50000-amde vizitors umasmindlebs. Ხალხი ადგილობრივ მოსახლეობას, რომლებისთვისაც კანიონი იქცა შემოსავლის წყაროდ. რა თქმა უნდა, მათი შეშფოთება მოვისმინეთ იმის თაობაზე, რომ აქ ინფრასტრუქტურის განვითარება დაცული ტერიტორიების ხომ არ გამოიწვევს მათი საქმიანობაში ხელის შეშლას და მე მგონია ჩვენ მოახერხეთ მათი დარწმუნება იმაში, რომ პირიქით დაცული ტერიტორიები და შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარება ხელს უწყობს ზუსტად მათი შემოსავლების გენერირებას. ყოველი ძალიან ბევრს ხმეთმა გვაჩუქა ეს დიდი ადგილი. ყავს სამშენებლებიც, ყავს ტურისტებიც, ვიზიტორებიც, როგორც ქართველებიც, საზღვარგარეთიდან ძალიან ბევრი ხალხი ჩამოდის. ველოდებით, რომ ინფრასტრუქტურა გასავითარებენ.